US dollars were invested until today with a clear structured plan behind. We invested in the existing cement industry in Georgia in acquiring this industry as she sacked policy, that's Gamoizata. Heidelberg Cement Magazina, Bolotaubis, Separatori, and the Installer is Rustavshi. This is $8 million of investition. This Separatori is a Shuale Vasil Levarov, Sakarteloshi, Tesdreo, Bitarar Sebuli, Praxis, Cement, Mirgo, Umaglesi Hariski. This is Namdili, German Uli Hariski, Romelis Gamo Igeneba, Kansa Kutrebuli, Gradobis, Botkhonis Mkone, Infrastructure, Nagevo Pepsida. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ კომპანია Heidelbergი ძალიან ღირებულებათა ჯაჭვს აწარმოებს საქართველოში დაწყებული ნედლეულის მოპოვებიდან დამთავრებული სეპარაციით და ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან მთელი ჯაჭვი საქართველოში ხდება, 1200 ადამიანია დასაქმებული და ამ 1200 ადამიანის გარდა ძალიანად მიმდებარე საწარმოებში ჯამში 5000 ადამიანზე მეტი ხავს დასაქმებული ამ კომპანიას. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დამსაქმებელი და ინვესტორი საქართველოში. ამ ტიპის სეპარატორის გახსნა იგეგმება ქალაქ კოჩიც უახლოეს მომავალში და ვფიქრობ, რომ ჩვენი ინფრასტრუქტურული განვითარების გეგმებში ნამდვილად ჯდება ის, რომ ამ ტიპის და ასეთი ხარისხის ცემენტი მთლიანად საქართველოში იწარმოებოდეს.